90-იანი წლების საქართველოს საზოგადოებრივ პოლიტიკური ცხოვრებაც ახალი გამოწვევებით დაიწყო. აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის ავტონომიურ ოლქებში ფეთქებად საშიში კერების გააქტიურებასთან ერთად ხელისუფლება და ეროვნული მოძრაობის პოლიტიკური ბანაკები ხან შერიგების და ხანაც შეურიგებლობის უჩვეულო ბრძოლაში ჩაებნენ. რაც ჩანასახში მყოფი სამოქალაქო საზოგადოების პირობებშიც და მომდევნო 20 წლიანი ისტორიის მანძილზეც ქართული პოლიტიკური აზროვნებისა და ქცევის დაუმარცხებელ სენად იქცა. როგორ ფიქრობთ, რატომ ვერ ხერხდება საქართველოში საზოგადოების დაკვეთის შესრულება, რომელიც გულისხმობს ოპოზიციური ძალების გაერთიანებას და წარსულში რომ გადავიდეთ ეროვნული ძალების გაერთიანებას? ჩვენგან მოითხოვნა, რომ ეროვნული მოძრაობის სრულად სხვადასხვა პოზიციაზე მდგარი ძალები გაერთიანებულიყო და ისე ებრძოლათ ერთად კომუნისტების წინააღმდეგ. დაუშვათ ასეც მომხდარიყო. გავერთიანებულიყავით და ერთად გვებრძოლა. და დაგვემარცხებინა ეს კომუნისტები. შედეგი რა იქნებოდა? ამის შემდეგ ჩვენ დავჭამდით ერთმანეთს, იმიტომ რომ მერე ხო დადგებოდა ის პრობლემა, ვისმა აზრმა უნდა გაიმარჯვოს, ვისმა იდეოლოგიამ, ვისმა პოლიტიკურმა შეხედულებამ. როგორ შეიძლება სრულად განსხვავებული ძალები, მემარჯვენეები, მემარცხენეები, მონარქისტები, დემოკრატები, ლიბერალები ერთმანეთთან გააერთიანო? რა პრინციპით უნდა გააერთიანო? ნებისმიერი შემთხვევაში ეს გაერთიანება იქნებოდა უარყოფითი ნიშნით. ჩვენ გავერთიანდებოდით ვიღაცის სიძულვილით. სანამ საქართველოში იქნება ლოზუნგი ოპოზიციის მიმართ გაერთიანდით, მანამდე ესე იგი საქართველოში ეს იქნება დასტური იმის, რომ საქართველოში სამოქალაქო საზოგადოება არ არსებობს. სამოქალაქო საზოგადოება ეს არის ის საზოგადოება, რომელიც აცნობიერებს განსხვავებას ხელისუფლებაში მყოფ ძალებს შორის და ოპოზიციაში მყოფ ძალებს შორის და იცის დიფერენციალური ნიშნები მათი, რითი განსხვავდებიან და არ მოითხოვს მათგან უაზრო გაერთიანებას. ვიღაცის წინააღმდეგ გაერთიანება შედეგს არ მოიტანს. ჩვენ უნდა გავერთიანდეთ რაღაცა პოზიტიური სირგულით და არა რაღაცა ნეგატიური სირგულით. ხელისუფლებასაც და ოპოზიციასაც უნდა კონდეს ის საკითხები, რომლებიც დავას არ ექვემდებარება. ეს არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, ეს არის საქართველოს სუვერენობა და ასე შემდეგ. სიცხვილე ყველას, ვინც ერბენობის ჯარს, ჩვენს ვერდი დარაღმოჩნდება და თავს გაკონტრებული ხალხთა მეგობრობის ზაფრებით დაიწყოს. 4-9 აპრილის ბატალიებიც ტრიუმფისა და ტრაგედიის ფონზე განვითარდა, სადაც ერთი მხრივ ეროვნულ პოლიტიკურ იდეასა და ლოზუნგებს გაცილებით მეტი მხარდაჭერა ხვდა წილად, ვიდრე მის ეკონომიკურ თუ საზოგადოებრივ პოლიტიკურ საფუძველს, ისტორიულ კანონზომიერებასა თუ სინამდვილეს. რუსეთს ჰქონდა რამდენიმე მექანიზმი საქართველოში დესტაბილიზაციის გამოწვევის. ეს იყო აფხაზეთი, ეს იყო ოსეთი, ეს იყო ჯავახეთი, ეს იყო ქვემო ქართლი, ეს იყო მაჰმადიანი მესხების დეპორტირებული მესხების პრობლემა. თქვენ მიაქციეთ ყურადღება, როგორც კი ერთი პრობლემის სიმწვავე გადაივიდა, მაშინვე ჩაერთვებოდა მეორე პრობლემა. ოღონდ არასოდეს რუსები ყველა ამ მექანიზმს ერთდროულად არ ამოქმედებდნენ ხოლმე. და იმის ნაცვლად, რომ ჩვენ ქართველებს გვეფიქრა, როგორ აღეშენებინა დამოუკიდებლობის შემთხვევაში ჩვენი სახელმწიფო და სერიოზულად არ აღუქვა ზოგიერთი ჩვენი თანამებრძოლის იდეა იმაზე, რომ საქართველოს თუ დამოუკიდებელი გახდება, მარტო კურორტები ეყოფა და მარტო ბორჯომი ეყოფა და მარტო მარგანიცი ბედნიერი ცხოვრებისთვის და დამოუკიდებლობის გასამტკიცებლად, ეს რა თქმა უნდა ასე არ იყო. და ჩვენ რუსეთი მიგვაქცევდა ხოლმე სხვადასხვა პრობლემას. ჩვენ რომ არ გვეფიქრა სერიოზულ ფუნდამენტურ პრობლემებზე, ყოველთვის გამოჩნდებოდა გამწვავება აფხაზეთში, გამწვავება ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში, გამწვავება ჯავახეთში, ქვემო ქართლში და ასე შემდეგ და თავისთავად ცხადია ეროვნული მოძრაობაც, რომელიც უნდა გითხრათ, რომ არ იყო მზად იდეოლოგიურად ახალი სახელმწიფოს შესაქმნელად, ის იყო მზად იმპერიის დასანგრევად, მაგრამ მშენებლობისთვის მზად არ იყო, რადგან მშენებლობას, სახელმწიფო მშენებლობას კაცლებით მეტი გამოცდილება და გონიერება ჭირდება, ვიდრე ჩვენ ყველას მაშინ ჰქონდა. ჩვენ დავბუდით და ამ კონკრეტული პრობლემების გადაწყვეტას ვცდილობდით, სხვადასხვანაირად თავისთავად ცხადია,
მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ გვქონდა ის პროგრამა, რომელიც მოგცემდა საშუალებას გაგოთვალისწინებინა საქართველოს მთელი მოსახლეობის აზრი და ერთად შეგუმუშავებინა მომავალი საქართველოს აღმშენებლობის კონცეფცია. ეს კონცეფცია არ ქონდა ეროვნულ მოძრაობას და ეს იყო მისი ყველაზე დიდი და სერიოზული ნაკრები. 1999 წლის 18 მარტს ლიხნის ცნობილი მიმართვის შემდეგ თბილისსა და სოხუმში გეგმაზომიერი ანტიქართული პროცესისა და ორივე მხარეს მოქმედი ექსტრემისტული ძალების შესაჩერებლად ფართომასშტაბიანი საპროტესტო მოძრაობა გაიშალა. თავდაპირველად ეროვნული მოძრაობის მიერ ორგანიზებული თავყრილობები ორი ერის მშვიდობიანი თანამცხოვრების იდეას ატარებდა. თუმცა 1 აპრილს დაბალესელიძეში მომხდარი ინციდენტის შემდეგ, როდესაც აფხაზი ექსტრემისტები ქართულ მომიტინგეებს ფიზიკურად გაუსწორდნენ, ვითარება რადიკალურად შეიცვალა. შუღლის თავიდან ასაცილებლად ეროვნულმა ძალებმა მოვლენათა ეპიცენტრის თბილისში, მთავრობის სახლის წინ გადმოტანა გადაწყვიტეს. მათი ძირითადი მოთხოვნა აფხაზი რადიკალ ექსტრემისტების გაუვნებელყოფა და საოლქო კომიტეტის პირველი მდივნის ბორის ადლეიბას თანამდებობრივი პასუხისმგებლობა იყო. ასე მარტივად მოშეხედავთ თითქოს ილია ჭავჭავაძის საზოგადოებამ ეს მიტინგები დაიწყო იმისათვის, რომ ვინმე დასჯილიყო. მოდი ჩვენ ამას სხვანაირად შევხედოთ. რეალურად რა შედეგები შეიძლებოდა მოყოლოდა ლიხნის აი ამ წერილს. მინდა წინასწარ გითხრათ, რომ აბსოლუტურად არაფერი. საბჭოთა კავშირის კონსტიტუციაში პირდაპირ ცალსახად და ხაზგასმით ეწერა, რომ ვერც ერთი რესპუბლიკის საზღვრები ვერ შეიცვლება მისი ნებართვის გარეშე. ანუ ამას გააკეთებდა მოსკოვი მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს ხელისუფლება, საქართველოს მაშინ არსებული ეგრეთ წოდებული უმაღლესი საბჭო დათანხმდებოდა ამ საკითხს. ამაზე კი ცალსახად მინდა გეხრათ, რომ საქართველოში არ იყო არც ერთი კომუნისტი, რომელიც გაბედავდა ეროვნული მოძრაობის დროს საერთოდ ამ საკითხზე ხმის ამოღებას. ამიტომ ლიხნის წერილი ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ ეს წითელი მანტია, რომელსაც ტორიადორები ხარებს უფრიალებენ. არანაირი რეალური საფრთხე საქართველოს არ ქონდა თავისი ტერიტორიების დაკარგვის, მით უმეტეს აფხაზეთის. მაშინ პრობლემა ამაში არ იყო. პრობლემა იყო სხვა რამეში. ხდებოდა კრიმინალიზაცია აი ამ დაპირისპირების, რომელიც იყო ინსპირირებული რუსეთის მიერ, საქართველოსა და აფხაზეთს შორის. ყველაზე ნაყოფიერი ნიადაგი იმათ იპოვეს იმ ხალხში, ვინც თვლიდა, რომ საქართველოს დამოუკიდებლობა ავტომატურად გადაწყვეტდა აფხაზეთის პრობლემას. ამ დროს ეროვნული მოძრაობისა და ხელისუფლების პოზიციები ერთმანეთს დაემთხვა. ქართული მხარე აფხაზი ექსტრემისტებისათვის ეროვნული შუღლის გაღვივებასა და მიტინგის დარბევის პატიებას აღარ აპირებდა. თუმცა არც მოვლენების ეპიცენტრის რუსთაველის პროსპექტზე გადმოტანას უჭერდა მხარს. ამდენად ხელისუფლებამ ეროვნული მოძრაობის რადიკალურ ფრთასთან მოლაპარაკება დაიწყო. ძალიან აგრესიულად ემზადებოდნენ ამ მიტინგის ჩასატარებლად. შევყოლდი მე და მაშინ მოახსენე ბატონ ჯუმბერს, რომ როგორ მოვიქცეთ, წავიდეთ თუ დავრჩეთ, ვიდო მას მიაჩნდა, რომ აქ ვიყავი საჭირო. მიტინგი ძალიან დიდ მიტინგს ამზადებდნენ და ამიტომ აქ იქნებოდა საჭირო. მაგრამ გადავწყვიტეთ მე შემდგომში შევხვდით ეროვნული მოძრაობის ლიდერებს. და შევხვდით ეროვნული მოძრაობის ლიდერებს. მე პირადად შევხვდით, ჩემ კაბინეტში მოვიწვია ხელმძღვანელები, ეროვნული მოძრაობის ლიდერები, ბატონის ვედი და სხვები. და მოვილაპარაკეთ და იქ ჩვენ შევთავაზეთ მაშინ ორივე მხარეს, როგორც თავრობის წარმომადგენლებას, მაშინდელს. ასევე ეროვნულ მოძრაობას ერთი მიზანი ქონდა მოვლენების საპასუხოდ. ერთი მიზანი, როგორც ჩავეთქვა აფხაზი ექსტრემისტების ასეთი აღურახსნილი მოქმედება და გვეპასუხა სათანადოდ მიიღო რადიკალური ზომები. ვინმე გამიმართა, სწორედ ამ მიზნით ვიმართები მე იქა მივდივარ მეზორები აფხაზეთში და 10 დღის ვადა მოგეცით. 10 დღეში ჩვენ თუ ესე გვდამაყარა და ვერ მომართეთ ის აფხაზი ექსტრემისტები, ვინც ეს გამოიწვიეს აფხაზეთში ასე დაპირისპირება ქართველებსა და აფხაზებს შორის, მაშინ ჩამოვალ მეზე შემოგიერთებდი ერთ მიტინგი ჩავატაროთ ყველამ ერთად, კი ბატონო. შევთანხმდით სხვათა შორის 10 დღის ვადით. ეროვნული მოძრაობის რადიკალური ფრთისაგან მიტინგების გადადების თაობაზე თანხმობა ჯუმბერ პატიაშვილმაც მიიღო. ამავდროულად ხელისუფლება ცდილობდა ცენტრთან მაქსიმალურად კონსტრუქციული ყოფილიყო და ქვეყანაში ვითარების განმუხტვის მიზნით ყურადღება ცოტა ხნით სპორტულ გამაჯანსაღებელ ღონისძიებებზე გადაეტანა.
როგორი პარადოქსიც არ უნდა იყოს. არის ხოლმე მომენტები, როდესაც ერები, პიროვნებები სხვათა შორის, ხშირ შემთხვევაში კონფორმიზმსაც, შემგოებლობასაც კი გადაურჩენია. ეს არის მეტაფიზიკა ჩვენი არსებობის და როგორც ერთი ძალიან უჭიერი ქართველი მოაზროვნე, რომელსაც 37 წელს დახვრიტეს ბოლშევიკებმა თავის დროზე წერდა, სრულიად ახალგაზრდა იყო, არსებობს რაღაც მეტაფიზიკა ჩვენი ეროვნული ყოფიერებისა და ის გამოხატავდა ძალიან თვალსაჩინოდ ამ მეტაფიზიკას, ძალიან გასაგებ ადამიანურ ენაზე. წახვალ ინანებ, არ წახვალ ინანებ. აი ეს არის საქართველოს არსებობის ტრაგიკული მეტაფიზიკა. მთელი ჩვენი ისტორია არის დასტური ამისა. ზუსტად იმ დროს, როდესაც საქართველოს ტერიტორიული რღვევისა და აფხაზეთში ვითარების კრიმინალიზაციის პროცესი აქტიურ ფაზაში შედიოდა, ჯუმბერ პატიაშვილმა საკავშირო ცეკას გენერალურ მდივანს მიხეილ გორბაჩოვს ბაკურიანში ოლიმპიური თამაშების ჩატარების შესახებ თხოვნით მიმართა. სწორედ აი ამ ჩვენი მოთხოვნის შემდეგ რაღაცნაირად მოხდა ისე, რომ სამ რიცხვში გრამოვი, ეს იყო კომიტეტის თავმჯდომარე, სპორტ კომიტეტის თავმჯდომარე და ოლიმპიური კომიტეტის თავმჯდომარე, მირეკავს, რომ უნდა ჩამოვიდეო თქვენთანო და მოყვანს კომისიაო ბაკურენის სანახავად. მე სიმართლე აღარ მაწყობს მისი ჩამოსვლა, ვინაიდან 29 მარტს, 30 მარტს და 1 აპრილს ბზიფში და იქით მოხდა შეტაკება. და მე გახდით აფხაზეთში. ერთი დღის განმავლობაში შუაღამემ და შევხვდი ყველა კატეგორიას. აფხაზებსაც, ქართველებსაც, რაღაცნაირად უნდა დავარეგულიროთ ეს ურთიერთობა. უკვე მწიფდება ამ ლიხნისის ჩატარებულია, ახლა მიდის უკვე მზადება ადლიებასა და ხელისუფლების შეიძლება ითქვათ დასასჯელად, სრულად სიტყვის მნიშვნელობით, მაგრამ ერთ ხელის მოსმით არ შეიძლება მის გაკეთება, იმიტომ რომ სხვა ადმინისტრაციული ორგანოს წარმომადგენლებიც იყვნენ, რომლებიც აქტიურად მონაწილეობდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს უშიშროების ზოგიერთი აფხაზი და პარტიული ფუნქციონერები. ჩვენი ოპონენტები ყველანი უყურება საქართველოში რა პროცესები მიდის. და ჩვენ არ ვიცით ზოგჯერ ის რა ხდება ჩვენ და რაც იცის ჩვენმა მეზობელმა. ის უფრო ხედავს და უფრო მაქსიმალურად ცდილობს თავისი სასარგებლო რაღაცა მიიღოს. მე ახლა ხო რა უგზავნოთ ჩამოსვლას. სწორედ ამიტომ სამში შეხვედრა მქონდა ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას და ნიკო ჭავჭავაძესთან. ჩანაწერი არ ქონია და არ მიკადრები არასოდეს რომ შეხვედრა ჩამეწერა და მე აი მოისმინეთ რაზე ვისაუბრეთ. ეს გამორიცხული არის. ამ თემაზე ქონდა საუბარი ამ დღეებში ნუ ჩავატარებთ ამ ღონისძიებებს და მე თქვენ აფხაზეთთან დაკავშირებით მე თქვენთან ერთად ვქნებ. ეს არის 3 აპრილი. ასეთი საუბრები ძალიან ხშირად იყო ხელისუფლებას და ოპოზიციონერებს შორის, თუმცა იყვნენ ასე ვთქვათ, უფრო რადიკალურად განწყობილი ოპოზიციონერები, რომლებიც მუდამ აყვედრიდნენ ზვიად გამსახურდიას, რომ აი ეს ცეკას დივნებსაც კი ელაპარაკება და იქაც კი მიდის ალაპარაკოთ. ძალიან ესეთ საუბრები იყო მაშინ, მაგრამ მე ყოფილი ვარ რამდენიმე ასეთი შეხვედრის მოსვლა და მონაწილე. ერთი პერიოდი მაშინდელ უმაღლეს საბჭოში სპეციალური სიმართებოდა ოპოზიციონერების შეკრება, რათა დაგონუშავებინა, ასე ვთქვათ, კონსტიტუციური სამართლებრივი საფუძვლები დამოუკიდებლობის მოპოვების. მიტინგების გადადების თაობაზე ეროვნული მოძრაობის ლიდერებთან შეთანხმების შემდეგ 4 აპრილს გამთენიისას ჯუმბერ პატიაშვილი ვერტმფრენით მოსკოვიდან ჩამოსულ დელეგაციასთან ერთად ბაკურიანში გაემგზავრა. რისით კი მას შეატყობინეს, რომ მთავრობის სახლის აფხაზეთში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით ფართომასშტაბიანი მარათონული მიტინგი მაინც დაიწყო. მიტინგის ორგანიზების შესახებ სხვადასხვა ვერსია არსებობს. ეს მიტინგის თავდაპირველი წამოწყები გახდათ კომუნისტები. ეს უნდა ითქვას პირდაპირ ხალხმა არ იცის. 4 აპრილს არავითარი მიტინგის არ აპირებდნენ ეროვნული მოძრაობის ლიდერები, რადგან შევთანხმდით ჩვენ, რომ თუ ღონისძიებებს, რასაც ჩვენ ერთად იქ ვატარებით და ხარს გვიჭერდნენ ისინი, სხვათა შორის ეროვნული მოძრაობის ბევრი წარმომადგენლები ესწრებოდა სოხუმში ამ მუშაობის დროს და თავის თვალით უყურებდნენ რა ღონისძიებებს ვატარებთ და როგორ ვაგროვებდით მასალებს დასაპატიმრებლად აფხაზი ექსტრემისტებისა და ძალიან კმაყოფილები იყვნენ ამით. და ამიტომ რაიმე მიტინგს არ ველოდეთ ჩვენ იმისგან, რადგან 10 დღის ვადა მოცემული ქონდა და ამ დღეში ვასწრებდით ყველაფრის დამთავრებას. მაგრამ მოხდა ისე, რომ 4 აპრილს იყო
ფეხბურთი არ მახსოვს დონეცკი თამაშობდა თბილისის დინამოს არ რაღაცა გუნდი თამაშობდა იქ მივიდნენ კომუნისტური პარტიის წარმომადგენლები ნიკო ჭავჭავაძე მუშაობდა პარტიის ცეკაში მაშინ შეცანიშნავი ადამიანები დიდი პატრიოტი კაცი და ის ჩაუდგა სათავეში ხალხის წამოყვანა სტადიონიდან რომ კომუნისტებს გაემართათ მიტინგი საპასუხო მიტინგი იქ რაც მოხდა აფხაზეთში საპასუხო მიტინგი აი ეს უნახეს ეროვნული მოძრაობის ლიდერებმა რომ აქ მიტინგს კომუნისტები მართავდნენ მაშინ თვითონ უცებ გამართეს მიტინგი შეიკრიბნენ მაგათ გამოცდილება ძალიან დიდი ხონდა მიტინგების ჩატარების ვიდრე კომუნისტებს სხვათა შორის და ეს დღეს მოუყარეს ხალხსავე და დაიწყო 4 აპრილს უკვე ატონიმიშა ქონდათ თუ არა თქვენ ინფორმაცია იმის შესახებ რომ ხელისუფლება და ეროვნული მოძრაობის რადიკალური ფრთა იყო შეთანხმებული მიტინგების გადადების თაობაზე არანაირი მოლაპარაკება კომუნისტებთან ილია ჭავჭავაძის საზოგადოებას არ ქონდათ. მე მინდა გითხრათ და ხაზგასმით რომ ნიკო ჭავჭავაძე, ბატონი ნიკო ჭავჭავაძე, ჩვენი ზურაბის მამა, რომელიც ძალიან სერიოზული ფიგურა გახლდათ, ზურაბზე ვლაპარაკობ ამ შემთხვევაში ეროვნული მოძრაობის, არ ყოფილა ინიციატორი ამ მიტინგების. არანაირი კავშირი ამ მიტინგებს კომუნისტების სურვილებთან არ ქონია და ის არ ყოფილა ინსპირირებული. არავის არ მოუთხოვია ინტელიგენციიდან ბატონი ნიკოს ჩათვლით ჩვენთვის რომ ჩვენ გამოგვეხატა პროტესტი. 4-9 აპრილის აქცია ესეთი ინფორმაცია მაქვს მე რომ ჯუმბერ პარტიაშვილი შეთანხმებული იყო ზვიად გამსახურდიასთან მერაბ კოსტავასთან რომ ეს აქციები 4 აპრილს არ უნდა გამართულიყო. მე მქონდა ჩემი პარტია და პარტია საკმაოდ მრავალრიცხოვანი ორგანიზაცია. მე პასუხისმგებელი ვარ იმ შეთანხმებაზე რომელიც შემდგა ხდება. მერაბ კოსტავასთან ზვიად გამსახურდია ვის შეუთანხმდა რომელიც მე არ ვიცოდი ეგა ჩემი პრობლემაა. ის ხომ არ გვაგმარებ რომ 4 აპრილს აქცია მართლა ილია ჭავჭავაძის საზოგადოება აფხაზეთის პრობლემის მოგვარების მიზნით ინიციატორი ზალდეკი რომ კიდევ ავტონომიური რესპუბლიკა აფხაზეთი უნდა გავიდეს განზიარდეთ სურვილებს ხოლმე შემთხვევაში ამას თუმცა ამოვლენის ამსახველი ვიდეო მასალაც ხატობს რომ სტადიონიდან რუსთაველის პროსპექტისაკენ დაძრულ ხალხს სწორედ ეროვნული მოძრაობის გამოკვეთილი ლიდერი ზვიად გამსახურდია უწყვეტა. პირველად ხალხი ვერ შეიკრიბა, არ მოდიოდნენ და მე უკვე ზვიად გამსახურდია და ჩვენც ვიყავით მაშინ სტადიონისკენ გავეშურეთ საფეხბურთო მატჩი იყო და როდესაც დაინახა ხალხმა რომ ზვიადი მათ მოუწოდებდა რომ გამთავრდა უკვე მატჩი ფეხბურთის მატჩი მთელი სტადიონი წამოვიდა მთავრობის სახლთან ეს იყო საოცარი სვლელობა სტადიონიდან მთავრობის სახლისკენ. ეხლა მე მგონი არავინ არ უარყოფს იმ ფაქტს, რომ იქ ხალხი მხოლოდ ორი ლიდერის მოსასმენად და ორი ლიდერის სანახავად და ორი ლიდერისთვის ყურის საგდებად მიდიოდნენ. ეს მე უკვე თვალნათლივ გამოჩნდა, როდესაც გაიყო ეს ყველაფერი და 9 აპრილის შემდეგ უკვე ეს აშკარა გახდა და საოცარი სანახავი იყო მაშინ როდესაც ზვიად გამსახურდია ატარებდა დიდ შეკრებებს, სხვა ხალხი ესწრებოდა მას და მეორე ფრთის ასეთსავე შეკრებებს ალბათ ასეულობით ადამიანი თუ აკითხავდა. მე ზვიადის გვერდით ვიყავი მაშინ ნიკო ჭავჭავაძე ღმერთმა აცხონოს მისი სული, ამას არ ეყოფოდა მისი გავლენა. ნამდვილად არ ეყოფოდა. იქ იყვნენ კარგად მახსოვს, სხვათა შორის სტადიონიდან გამოვიდნენ ეს ხელკავით გაკეთებული აქეთ მუხრან მაჭავარიანი ედგა ზვიად და იქეთ რეზო ჯაფარიძე და წამოვიდნენ ესენი და სხვა ხალხი გამოყვა არავის სხვას და მერაბ კოსტავაიოვი არავის სხვას ეს ხალხი არ გამოყვება უცხოური პოლიტიკური კურსი გავიხსენოთ მეზობელი სომხეთის ამდები სადაც არასწორმა პოლიტიკურმა თმედებებმა მრავალმხრივი შიდა დინებების მიუხედავად
მიტინგს მალე სხვა ლიდერები და პოლიტიკური ძალებით შეუერთდნენ. 4-5 აპრილისათვის აქციას ჯერ კიდევ კონკრეტული მიზანი და მოთხოვნა ჰქონდა. მიტინგის ორგანიზატორები კვლავ ლიხნის მიმართვის ერთ-ერთი ინიციატორის, აფხაზეთის საოლქო კომიტეტის თავმჯდომარის ბორის ადლეიბას თანამდებობიდან გათავისუფლებას და აფხაზეთთან დაკავშირებული პრობლემების მოგვარებას ითხოვდნენ. ჩვენი ამოცანა იყო, რომ კრიმინალური ელემენტებისაგან გათავისუფლებულიყო ორივე მხარე, არ მოგატყუებთ, ორივე მხარეში იყო ეს კრიმინალური ელემენტები, რომლებიც ცდილობდნენ ექსტრემისტული ელემენტები, რომლებიც ცდილობდნენ სიტუაციის დაძაბვას და მათ უკან აუცილებლად იდგნენ გარკვეული წრეები, თავისთავად ცხადია, იმპერიული წრეები. ჩვენ დამოუკიდებლობის წინ უნდა გვქონოდა გარკვეული ჩვენი ურთიერთობა აფხაზებთან. საყოველთაო გაფიცვისა და შიმშილობის აქციის დაწყების ფონზე 6 აპრილს ბორის ადლეიბა თანამდებობიდან მართლაც მოხსნეს, რასაც წინ ხელისუფლებისა და საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს რამდენიმე დღიანი მუშაობა უძღოდა. თუმცა საქმე ექსტრემისტთა დაპატიმრებამდე ვერ მივიდა. გარბაჩოვთან ჰქონდა საუბარი, რომ თუ ეს საკითხი არ გადაწყდება და არ გადადგა, კატეგორიულად ჩვენი მუშაობა შეუძლებელია, პირადად ჩემი მუშაობა შეუძლებელია. ამ მომცა თავისუფლება და პირველად იყო ასეთი, ახლა ხო იცი როცა ლაპარაკია ეს პირველად მართლაც ისტორიაში, რომ პოლიტბიუროსთან შეთანხმების გარეშე ისე გადადგა და გადავაყენეთ, რომ არ იცოდა პოლიტბიუროს წევრთა უმრავლესობა არ იცოდა ადლებას გადაყენება, როცა პროცედურა სულ სხვა იყო, რეგლამენტი ითვალისწინებდა სხვანაირად, სხვაგვარად შემსრულებლის ჩაყვანას და მასთან შეხვედრასა და გასაუბრებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ზეწოლა იყო ხელისუფლებაზე პირველად ფაქტიურად 20-იანი წლების შემდეგ, იმიტომ რომ მე ამ საბჭოთა პერიოდში უკვე ეს შეუძლებელი იყო და მათ დაიწყეს უკვე გარკვეული ნაბიჯების გადადგმა. კერძოდ ადლეიბა იქნა განთავისუფლებული თანამდებობიდან. ველოდით რომ უკვე შემდეგი ნაბიჯები მოყვებოდა მარტო ადლეიბას განთავისუფლება ჩვენ არ გვაკმაყოფილებდა, მაგრამ სამწუხაროდ სწორედ მაშინ როცა უკვე ეს პროცესი დაიძრა, მოხდა ეს მეორე ეგრეთ წოდებული რადიკალური ფრთის გააქტიურება. მაგრამ როცა დამთავრდა პლენუმი და ადლეიბა განთავისუფლდა და შემდეგ იყო ტექსტი ესეთი, არა, ნუ ვიფიქრეთ რომ ახლა მომიტინგები შეცვლიან და დამთავრდება ამით რაღაც. აფხაზეთთან ამით კი არ თავდება აფხაზეთის პრობლემა. მე არ მინდა ასეთი ვინეს შეცვლომაში შევიყვანო მსმენელის და თქვენს. მაგრამ რომ რაღაც ნაბიჯი გადაიდგა რა, ამიტომ ხარში უნდა დამედგა, ომს ხარ დავიწყებთ არა აფხაზეთთან. და სამწუხაროდ შეიცვალა უცბად და ეხლა სასწრაფოდ გამოვიდა საბჭოთა კავშირიდან. ნუ ახლა უკვე ესეთი კრიტიკული მომენტი შეიქმნა პირველად ჩემთვის მარტო კი არა, ქვეყნისათვის სხვათა შორის. ეროვნული დამოუკიდებლობის იდეამ სრულიად საქართველოს მოიცვა. 6 აპრილისათვის მთავრობის სახლის წინ მიმდინარე აქციას რეგიონებიდან ჩამოსული მოსახლეობა შეუერთდა. გაიფიცა თითქმის ყველა დაწესებულება. ეროვნული მოძრაობისა და ზოგადად აქციის მართვის სადავეები კი რადიკალთა ხელში გადავიდა. ეს აღმატებულებას ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ ბატონ ჯორჯ ბუშს, ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესს, ჩრდილოეთ ატლანტიკის ხელშეკრულების ორგანიზაციის წევრ სახელმწიფოებს. ქართული ერი, რომელიც ამჟამად იმყოფება მოდერნიზებული რუსეთის საბჭოთა კომუნისტური იმპერიის ეგრეთ წოდებული საბჭოთა კავშირის მიერ ანექსირებულ და დაპყრობილ მდგომარეობაში მოგმართავთ თხოვნით. პირველი, გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში ოფიციალურ დონეზე დაისვა საკითხი 1921 წელს ბოლშევიკური რუსეთის მიერ დემოკრატიული საქართველოს მიმართ ჩადენილი აგრესიის ფაქტის ცნობის შესახებ. მეორე, დაისვა საკითხი საქართველოში კომუნისტური აგრესიის აღკვეთის შესახებ, რაც გულისხმობს საქართველოს დაუყოვნებლივ გამოსვლას საბჭოთა კავშირის შემადგენლობიდან და საქართველოს გამოცხადებას დამოუკიდებელ დემოკრატიულ და რესპუბლიკურ სახელმწიფოდ. პირველი აქცია საქართველოში, სადაც მოიქცნა ყველა მოთხოვნა და ერთადერთი მოთხოვნა გახდა საქართველოს დამოუკიდებლობა, ეს იყო სწორედ 4-9 აპრილის აქციები და ვინაიდან უკვე მოთხოვნა ავიდა ძალიან მაღლა, წერილიც გავგა არა მარტო პრეზიდენტის, ამერიკის სენატსაც მიმართით და ნატოს ევროსაც მიმართით. გამანაც გაუსწრო ხო დროს რაღაც მომენტში ამ მოთხოვნა. გაუსწრო, რა თქმა უნდა, გაუსწრო, მაგრამ შემდეგ რეალობად იქცა ხო? ეხლა ყველა ლაპარაკობს.
გუშინდელი კომკავშირლები და კომუნისტური პარტიის წევრები მთელი ცხოვრება რომ რუსეთს ეგებოდნენ, ისე ურცხვად ლაპარაკობენ ნატოზე, რომ საერთოდ დარწმუნებული ვარ, ეხლა კიდევ რაღაც ახალი იდეას წამოვაყენებ ცოტა ხანში და ამასაც ესე იგი ვერ მიიღებ, ხო იქცა სინამდვილედ ეს ყველაფერი. მაშინდელ საბჭოთა ტოტალიტარული რეჟიმის პირობებში დასავლური ღირებულებები, დემოკრატიული ფასეულობები, თავისუფლების დასავლური გაგება იმდენად მისაღები და იმდენად აღმაფრთოვანებელი იყო ქართველი მაშინდელი ახალგაზრდებისთვის, რომ ისინი იყო გულუწყვილობის ელემენტებიც, რა თქმა უნდა, გარკვეული გამოუსწრებლობის ელემენტებიც, რომ ისინი ეს უფრო ჩვენზე უმცროს თავის ახალგაზრდებზე მაქვს საუბარი, ისინი ამაზე საუბრებდნენ სხვათა შორის არა როგორც აუცილებელ მოსალოდნელობაზე, არამედ როგორც გარკვეულ იმედზე, როგორც აღმაფრთოვანებელ მომენტზე. ამ თვალსაზრისით იყო საუბარი, თორე მე რა ვიფიქრებს, რომ სადამსჯელო ოპერაცია 9 აპრილს იმიტომ მოაწყო საბჭოთა რეჟიმმა, რომ მაშინ მაინცა და მაინც გამოვიდა ახალგაზრდა კაცი და ნატოს ჯარების შემოყვანა მოითხოვა. ეხლა ეს აბსურდი იქნება, რომ გორბაჩოვს დაეჯერებია ჩვენი მეგობარი ირაკლი წერეთელი თბილისში ნატოს ჯარების შემოყვანას ითხოვს და არიქა მართლა არ შემოგვესიო ნატოს ჯარებიო და დაესაჯა ამიტომ საქართველოს. რა თქმა უნდა, ასე ფიქრი ზედმეტი გულუბრყვილობა. ისიც უნდა გავიგოთ, რომ დასავლეთი გეგმაზონიერად მუშაობდა, განსაკუთრებით შეერთებული შტატები. ჩვენ ბოლოს დავწუნდით, რომ სხვა შორის თვითონ ამერიკელები წერენ ამის შესახებ. მე მაგალითად ხედულობაში მყავს არტურ შეშინჯერი, რომელიც ერთ-ერთი უდიდესი ისტორიკოსია შეერთებული შტატების, მე მგონი ახლახან გარდაიცვალა, ის იყო პრეზიდენტ კენედის მრჩეველი, ნამდვილად დიდი მეცნიერი და საოცარი სტილისტი, ამასთანავე კარგად წერდა. ის პირდაპირ საუბრობს იმის შესახებ, ხსნის ბრჭყალებს და ამერიკული პოლიტიკის იმ მომენტზე გულახდილად ლაპარაკობს, რაც თუ რისთვის სჭირდებოდა ადამიანის უფლებებზე აქცენტის გაკეთება, თუ რა კულუარული მიწისქვეშა თამაშები, ასე ვთქვათ, პოლიტიკური თამაშები მიდიოდა ორ ძლიერ სახელმწიფოს შორის. ანუ მაშინდელმა ფარულმა დიპლომატიამ, მაშინდელმა ასე ვთქვათ, თლად პატიოსანმა და თლად სუფთამ კი არა, რაღაც ამღვრეულმა ძალიან იმოქმედა ჩვენში მიმდინარე პროცესებზეც. მურავი მოდაიბრალებს თავის თავზე შეცდომას და დანაშაულის მთელ სიმძიმეს მივიტვირთავთ ჩვენ. ჩვენ ნაწილი ვართ ამ სამყაროს. მამულიშვილო, ჩვენ ვდგავართ დიდი ისტორიული მომენტის წინაშე, რომელიც აუცილებლად საფედისწეროდ შეუბრუნდება ქართველი ერისათვის, თუ აღებულ არ იქნა უტყუარი პოლიტიკური კურსი. გავიხსენოთ მეზობელი სომხეთის ამბები, სადაც არასწორმა პოლიტიკურმა ქმედებებმა გამოუვალ ჩიხში მოაქცია სომხეთის ეროვნული მოძრაობა. აფხაზეთი ამჯერად კრემლის მიერ შემოგდებული პროვოკაცია, რომელზეც ქართველი ხალხი არცერთ შემთხვევაში არ უნდა წამოერგოს. აფხაზეთის საკითხით, ისევე როგორც სხვადასხვა დანარჩენი ქართული საკითხი, უნდა განაწილოს შემდეგნაირად. ქართული ერი მოითხოვს რუსეთის მიერ წარქმეული დამოუკიდებლობის აღდგენას. ჩვენ დოქტრინა იყო იცი, რომ ქართველებს აფხაზებისა და რუსების წინააღმდეგ ბრძოლაში ცივილიზებული მსოფლიო მხარს არ დაუჭერს არასოდეს. დედაჩას, მაგრამ თავისუფლებისათვის ბრძოლაში და რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ ბრძოლაში ყველაფერ დაუჭერდა და ეს გონოდა ჩვენ რომლებოდი მოდი ჯერ გადავწყვიტოთ დამოუკიდებლობის საკითხი, მოვიცილოთ რუსეთის იმპერია და რუსეთს თავიდან მოვიცილოთ აფხაზეთს საწავა. და მგონია რომ ვცლებოდით ამაში. როდესაც შეიცვალა სიტუაცია აპრილის დღეებში და წინ წამოვიდა ახალი მოთხოვნა იმის შესახებ, რომ აფხაზეთის პრობლემა კი არ არის მთავარი საქართველოს დამოუკიდებლობა, მე მაშინ განვაცხადე იქ ხალხმრავალ მიტინგზე, რომ ეს ილუზია თითქოს შეიძლება საქართველოს დამოუკიდებლობამ ავტომატურად გადაწყვიტოს აფხაზეთის ან ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის პრობლემა. ამ აქციებს რომ მიეღო ანტიაფხაზური აქციების ხასიათი, რომელსაც მე მოყვებოდა ისევ საპასუხოდ გუდაუთაში აფხაზების ანტიქართული. ესე იგი საქართველოში
კრემლს ქონა გეგმა ჩამოეყალიბებინა მინი მეორე ყარაბაღი. და სოფლიოსთვის ეჩვენებინა რომ აქ ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობა კი არ არის. აქ არის ესე იგი ეს ეთნიკური დაპირისპირება. რომელსაც მოყვებოდა ისევ სისხლის ზღვრა ისა და მთელი მსოფლიო ჩვენ შევხედავდა როგორც რაღაც მეორე ყარაბაღს. ამიტომ ჩვენ პირიქით ჩვენ მაშინ შევიკრივეთ გარკვეულწილად და თქვით რომ თუ ამას დროზე არ მივცემთ პოლიტიკურ მიმართულებას, რომ ჩვენ აფხაზების წინააღმდეგ კი არ გამოვდით, არამედ ჩვენ გამოვდივართ კრემლის და სისტემის და იმპერიის წინააღმდეგ, მაშინ ჩვენ დავიღუპებით. ქართველები დღემდე ვერ ხვდებიან ხოლმე, რომ ნებისმიერ რამეს, მათ შორის მიტინგს, აქვს თავისი აღმავალი წერტილები, ის აღწევს შემდეგ თავის მწვერვალს და შემდეგ უნდა დაეშვას. გზა და გზა, როდესაც შენ ცდილობ გააკეთო ტრავერსი ამისი, ანუ ყოველ მწვერვალს როგორც კი ჩამოცდება მღელვარება, მაშინვე მოიგონო ახალი ვიზეზი, ახალი საბუთი და იქვე სცადო ამაზე გადასვლა. ეს არასერიოზულია და ამას რა შედეგების მოყვება ხოლმე, ჩვენ ყველა იმ მიტინგების შედეგად ვიცით, რომელმაც ვთქვათ რაღაცა მიზანს მიაღწია და მერე იქვე მოინდომეს იმავე მიტინგზე მეორე უფრო მნიშვნელოვანი მიზნის დასახვა და ის მიზანი რა კი არის მოუმზადებელი, თავისთავად ცხადია, ბოლომდე ეს ვერ სრულდება. ეროვნულ მოძრაობაში ძალთა ბალანსი დაირღვა. ზვიად გამსახურდია და მისი გუნდი რადიკალურ მოთხოვნებს მხარს არ უჭერდა. აქციის მიმდინარეობაზე გავლენას დღითიდღე კარგავდა ილია ჭავჭავაძის საზოგადოება და ეროვნული მოძრაობის ზომიერი ბრდა. თუმცა ეროვნულ პოლიტიკური ბანაკის შიდა რყევები და ქვეყნის გარეთ დაგეგმილი არაერთი მსაგრული პროვოკაცია ერთ მუშტად შეკრულ მომიტინგეებს არ უგრძნიათ. რაშია საქმე? აი რაშია ეს კითხვა შეიძლება ჯერ მეცნიერ ლიტერატურაში თლად ასე მგონი გარკვეულიც არ არის. საქმე რაშია? საქმე იმაშია, რომ მე ფიქრობ, რომ აი აქ სწორედ იმ ეროვნული მოძრაობის გარკვეულ ძალებში კრემლის აგენტები ბუდობდნენ. ოთხმოცდაერთში თუ არ ვცდები, ხო, იაგოსლავიელები ქვია მას ლატვიაში. სახალხო პროტესტი ორგანიზებული იყო, იმ ორგანიზატორს ვიცნობ კარგად. შეიძლება რაღაც საშიშროება იყო, რომ დაიწყებოდა რიგაში სამხედრო მოქმედება, მოწინააღმდეგის, ანუ რუსების. ხო და მოიყვანეს ხალხი, სოფლებიდან მოიყვანეს ხალხი ორგანიზებულად და შექმნეს თავდაცვა. თავად ობიექტებთან დააღწიეს მეტი ხალხი, ნაკლებად მნიშვნელოვანი ნაკრები და ასე შემდეგ. ზამთარი იყო, მოიტანეს შეშა, აუღერებელი შეშა. მოიტანეს კოცონები ჰქონდათ ქუჩაში, თბებოდნენ, ბუტერბროდები ჰქონდათ, იმ ბუტერბროდეს ჭამდნენ და რამდენიმე დღე გაძლეს ეგრე. ეს გააკეთეს ისე, რომ მოწინააღმდეგეს არ გაუგია. ჩვენ ამას ვერ გავაკეთებდით ისე, რომ მოწინააღმდეგეს არ გაეღო. იმიტომ რომ ჩვენი რიგები საერთო საზოგადოება აი პირდაპირ დასვრეტილი იყო აი ამ კგბ-ს აგენტურით. ამიტომ პირობები სულ სხვა იყო. ახლა ამას რომ ეს აგენტურით იყო დასვრეტილი, ამას ხელს უწყობდა სხვაც. სხვა ფაქტორიც. ბალტიისპირელებმა იცოდნენ, რომ აგერ არის ტერი აღმოსავლეთით, აგერ არის მეგობარი დასავლეთით. იმათ ორიენტაციის საკითხი არ გასჩენიათ. საქართველოში ტრადიციულად, რა თქმა უნდა, ობიექტური პირობების გამო იდგა ორიენტაციის საკითხი. ამიტომ ვის ვთქვათ, რუსის სამსახურში იდგა და კგბ-ს სამსახურში იდგა, იმას თავის მოსატყუებლად, რა თქმა უნდა, თავის დასაწუნებლად არა, მაგრამ თავის მოსატყუებლად ქონდა ასეთი საბაბი, რომ აი რუსეთი რო არ იყოს, აგერ თურქეთი და აგერ ირანი ტრადიციული მტრები და ასე შემდეგ. ეს იყო. ამიტომ ფაქტი ის იყო, რომ საქართველოს საზოგადოება ვერავითარ ასე ვთქვათ ორგანიზაციულ ფარულ მუშაობას ვერ შეასრულებდა. ობიექტურად. ყოველი მესამე, ყოველი მეხუთე იყო გამყიდველი. ქვეყნისათვის მართლაც სახიფათო ვითარება შეიქმნა. დაპირისპირება იყო სახელისუფლებო გუნდშიც. კრემლი საქართველოს პარტიული ხელმძღვანელობისაგან ვითარების განმუხტვას ითხოვდა, რომელიც დედაქალაქში მიმდინარე მოვლენებზე კონტროლს დღითიდღე კარგავდა.
ეროვნული მოძრაობის დისკრედიტაციისა და მიტინგის დარბევის გეგმას კრემლში საქართველოდან გაგზავნილი ინფორმაციის საფუძველზე ამუშავებდნენ, რომლის წყაროც და შინაარსიც რადიკალურად განსხვავებული იყო. თქვენ იცით რომ კრემლი ყველა რესპუბლიკებში თავის რუსებს ნიშნავდა, თავის ხალხს ნიშნავდა. ასეთი იყო ნიკოლსკი, ბორის ნიკოლსკი, რომელიც მეორე მდივანი იყო და დანიშნული იყო აქ. და ასეთი გახდათ მე გივი გუმბარიძე. აი ეს გივი გუმბარიძე სწორედ შევარდნაძის ფიგურა გახდათ, რომელიც მოიყვანეს სუკის თავმჯდომარედ და დაუპირისპირეს ჯუმერ პატიაშვილს. ნიკოლსკი და სწორედ გივი გუმბარიძე უპირისპირდებიან ჯუმერ პატიაშვილს და მოსკოვში იგზავნება ინფორმაციები, სამი ინფორმაცია იგზავნება, სამი წყაროა. პირველი, ჯუმერ პატიაშვილი იგზავნის ინფორმაციებს რესპუბლიკაში შექმნილი ვითარების შესახებ და თბილისში შექმნილი ვითარების შესახებ. მეორე ინფორმაციას აგზავნის ნიკოლსკი, ცენტრალური კომიტეტის მეორე მდივანი, სხვა ინფორმაციას აგზავნის და მესამე ინფორმაციას აგზავნის სუკი. და ეს ინფორმაციების შესწავლამ ჩვენ მივიყვანა ისამდე რომ ეს არის სულ ყველა წინამდებობრივი ინფორმაცია და უპირისპირდება ეს ორი ინფორმაცია უპირისპირდება პირველი ინფორმაცია. 1989 წლის 7-8 აპრილისათვის თბილისში პოლიტიკური ვითარება უკიდურესად დაიძაბა. ამ დროისათვის დედაქალაქში საკავშირო უშიშროების ხაზით უკვე 200-მდე მუშაკი იმყოფებოდა. თბილისში საკავშირო სპეცდანიშნულების რაზმები და ტანკებიც გამოჩნდნენ. აი სწორედ 8 აპრილს ნიკოლსკის ინიციატივით რომ დაეძაბათ უფრო ვითარება საქართველოში, ცაში გამოჩნდა თვითმფრინავები. ხედავთ? და მათ უნდათ რომ ფსიქოლოგიური ზემოქმედება მოეხდინათ ქართულ ხალხზე, მაგრამ ეს ვარესი იყო იმ დროისათვის. მან უფრო შეკრა და უფრო განამტკიცა მაშინ ქართული ხალხი. და თუ თქვენ გახსოვთ, შეიძლება ტანკების გამოჩნდნენ მაშინ. ეს ის ტანკები კი არა, შემდეგ რომ მოვიდნენ საღამოს, არა, უფრო ადრე ტანკების გამოჩნდნენ. ყველამ გაიგოს, არ შეიძლება თავისუფალი ნების ჩარჩოებში მოქცევა. არანაირი ჯარი, არანაირი არმია ამ წამოწყებას, ამ თავისუფალი ნების გამოხატულებას ქართველ ერს, რომელიც ერთიან მუშტად არის დღეს შეკრული, ვერანაირი ძალა წინ ვერ დაუდგება. ყველამ გაიგოს, ყველამ შეიგნოს. აქ ამდენი ხალი პატიაშვილის სახლის წინ იმიტომ არის მოსული, რომ მათ შვილებს, დედებს, მამებს, ნებს დღეს სამუქჩიში ემუქრება, სიკვდილი ემუქრება, ჩვენ ტანკის ნაკვალევებზე მოვდიოდით. 20 წლიანი ინტერვალის შემდეგ პასუხისმგებლობა გარკვეულწილად გადანაწილდა. თუმცა ემოციური ეგზალტაციის პირობებში ქვეყანაში მიმდინარე უმართავი პროცესების გამო პასუხს მხოლოდ ერთ ადამიანს თხოვდნენ, რომელიც რეალურად აღარაფერს წვეთდა. პატიაშვილის დედის გაჩენილი შვილია. პატიაშვილს გასყავს სული, შვილები, დედა, ამდენი ქალი ცხოვნა, მიმართულია დღეს მისადმი, ვემედლებით, ვემუდარებით, მოგვაშორონ ეს ჯარი, ოკუპანტები არ შეიძლება. ყველა ხურზე პასუხი ხდებოდა ყველაფერი მოსკოვში, რა თქმა უნდა. ამ გადაწყვეტილების მიღებაში შევარდნაძე ძალიან დიდ როლს ასრულებდა გეგმის შემუშავებაში, როგორც ექსპერტი, ასე ვთქვათ, ამ საკითხების რუსეთისთვის. თვითონ რუსეთი წყვეტდა გადაწყვეტილებას, რასაკვირველია რუსეთი იღებდა, პატიაშვილის გადაწყვეტილება რასაკვირველია ეს პატიაშვილს არავინ ეკითხებოდა, მაგრამ რასაკვირველია მას შეეძლო რაღაც გარკვეული კორექტივების შეტანა. უკიდურესად დაძაბული ვითარების ფონზე ჯუმბერ პატიაშვილმა კორექტივების შეტანა მართლაც სცადა და მომიტინგეებთან აქციის შეწყვეტის მიზნით მოლაპარაკებების მორიგი რაუნდი წამოიწყო. ისინი კი ცეკას პირველი მდივნისაგან უკვე თანამდებობის დატოვებასა და საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებას ითხოვდნენ. გამოსულიყო და გამოცხადებოდა დამოუკიდებლობა და ამით ყველაფერი დამთავრდებოდა. ამას კი განთავისუფლეთ. თანამდებობის გულისთვის მაძიებელ და მამოძრავებელ კაცს უნდა ჩაარტყა თავში მართლა თუ ამაზე წავა. მაგრამ რა შუაში იყო ეს? მე დავასახელე ჯარის ნაწილები, კარგები, საკავშირო MVD, ალფა, ომეგა, მთელი მხატვრის სახსრო დაკავებული იყო ამ მსროლელები. რისთვის იყო რა უნდათ? უნდა მოხდარიყო უფრო დიდი ტრაგედია.